მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ევროსაბჭოს რეზოლუციის პროექტში გუშინ ჩვენ ვნახეთ ყველამ ერთად წერია, რომ ახალი საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს და სააკაშვილი უნდა განთავისუფლდეს, სალომე ზურაბიშვილი უნდა გამოცხადდეს ლეგიტიმურად და აი ფაქტობრივად ერთი ეხლა ის უნდა დაამატონ კიდე, რომ ბარემ ავდგეთ ჩვენ და წავიდეთ ამ ქვეყნიდან და დაუთმოთ ეს ქვეყანა ნაცებს და ნაცხროვას. ბარემ ესეც ჩაგეწერათ. არ ვიცი, მერე გამოდიან ვიღაცები და საუბრობენ, რომ საქართველოშიო არისო ანტიდასავლური განწყობებიო. აი რანაირად შეიძლება ქვეყანაში იყოს სხვაგვარი განწყობა, როდესაც ასეთ რეზოლუციის პროექტს შეადგენს ევროპარლამენტი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობის ნების საწინააღმდეგო ქმედებების განხორციელებას. ეს ხო აი სულში ჩაფურთხებაა მეგობრებო, რომ ადამიანებს ვეუბნებით, რომ გინდა არ გინდა, შენ უნდა ხელი შეუწყო იმას, რომ რეანიმირება მოხდეს ნაცმოძრაობისა. ამათმა ვერაფრით ვერ გაიგეს ჩვენი ქართველი ხალხის გარკვეული მისწრაფებები, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ვყავდეს აქ ძალაუფლებაში მოსული ის ხალხი, რომელიც სულში აფურთხებს ქართველობას. ეხა ბევრი კრიტიკული განცხადებები ისმის ხელისუფლების მიმართ, მაგრამ გახსოვთ ალბათ ყოველი აი ეს პრაიდის დღე რო არის და ხალხს უწევდა სირბილი ამას წინააღმდეგ, რამხელა შვებაა, რომ მართლა ჩვენ უკვე ამოვისუნთქეთ და აღარ გვიწევს აი ამ საშინელებაზე საუბარი, რომ მოახლოვდებოდა თუ არა ეს დღე, ხალხი ირაზმებოდა, აბა სად წავლენ, აბა სად წამოვლენ, სად შეიკრიბებიან და ეს უნდათ ამათაც რა, რომ როგორც უკრაინაში აღნიშნავენ, როგორც ბალტიისპირა ქვეყნებში აღნიშნავენ, ისევე საქართველოშიც აი ეს დღეები აღინიშნოს, ხელისუფლებაში იყვნენ ის ძალები, რომლებიც რუსეთთან წავლენ გარკვეულ გამწვავებაზე და მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კარგი ხელისუფლება გვეყოლება და შესაქებიც იქნება და თუ კი შენ ამ ყველა მითითებას არ შეასრულებ, რომ LGBT თემის გააქტიურება, ასევე რუსეთთან დაპირისპირება, ასევე ის ყველა მითითების შესრულება, რომელიც წამოვა, თუ ამას არ გააკეთებ, მიუღებელი ხარ და ვხედავთ კიდევაც, ეხლა გერმანიის ელჩი, საფრანგეთის ელჩი პირდაპირ ღიად ერევიან ქვეყნის საშინაო საქმეებში, პროცესებზე დადიან იმ პროცესებზე, სადაც იხილება იმ ადამიანების საკითხი, ვინც ხელისუფლებას პირდაპირ ლამის ჩამოგდებისკენ, კონკრეტულ ნაბიჯებისკენ უბიძგებს და აი ეხლა მოლოტოვის კოქტეილის რო ესრი, რაღაცა ტყვის გარდა ყველაფერი რო ისრულე, შეიძლება ის ხალხი შენ შერაცხო თავისუფლებისთვის მებრძოლ ახალგაზრდობად. შეიძლება ეს ყველაფერი? გაგიგიათ ეხლა ვინმე რომ მივიდეს გერმანიაში და კრიმინალებს რო დაუჭიროს ხარი. აი ესე იგი გადაგვაბიჯეს, გადაგვრთელეს, სულში ჩაგვაფურთხეს და ბედნიერები ეხლა უყურებენ ამ ყველაფერს და საუბრობენ იმის შესახებ, რომ თურმე ჩვენ უნდა აი ეს გავითვალისწინოთ. მე მგონი რომ დადგა დრო, რომ ჩვენ უთხრათ მათ, რომ ესე არაფერი არ გამოვა და ჩვენი გზები გაყოფილია. თუ უნდათ გაითვალისწინონ ჩვენი გარკვეული მისწრაფებები, თუ არა და ესეთ სიტუაციაში ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ. თანამშრომლობა არის ორმხრივი. როგორ შეიძლება ეხლა ევროპარლამენტმა რეზოლუციის პროექტი მიიღო, სადაც სააკაშვილის განთავისუფლება, ზურაბიშვილის ლეგიტიმურ პრეზიდენტად გამოცხადებაზე იყოს ლაპარაკი და ახალ საპარლამენტო არჩევნებზე. როცა აგერ ახლახანს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. აი ეს ევროპა არის, ეს არის ევროპული იდეალები, თურმე აი აქითკენ უნდა წავიდეს ქვეყანა და მაშინ იქნება დემოკრატიული. როცა მართლა სისხლი იღვრებოდა, როცა საქართველოში ხალხი გმინავდა, მაშინ არც რეზოლუციები გვესმოდა, არც ელჩები გვინახია სასამართლო პროცესები. ვინმეს გინახიათ გირგვლიანის, რობაქიძის, შარაძის, აგრეთვე იმ ციხის ბუნტის საქმეზე ვინმე რომელიმე ელჩი მისულიყო სადმე? ვინმეს გინახია თქვენ სადმე რაღაცა განცხადება გაეკეთებინეს ევროპაში, საქართველოში მოლაშქურს რო აწამებდნენ ციხეში, იქ რომ უმოწყალოდ ცემდნენ ხალხს, გინახიათ ამათი და ეხლა დაიღალა ხალხიც უკვე ამაზე ლაპარაკი და მეც დავიღალე სიმართლე რო გითხრა და მე მგონი რომ დადგა დრო რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანამ კურსი შეიცვალოს. საგარეო კურსი. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ბევრმა უკვე დაიწყო სხვა მიმართულებით სვლა. ეს არ არის აუცილებელი, რომ ეხა ჩვენ აქ ვაგინოთ დასავლეთს და ევროპას. ვითანამშრომლოთ იმ დოზით, რა დოზითაც შესაძლებელია თანამშრომლობა. და ჩვენ გვქონდეს ურთიერთობა ჩინეთთან, ინდოეთთან, აზიასთან, რუსეთთან, ყველასთან, რომლებიც ჩვენ მოგვიტანს სარგებელს, კაცო. ჩინეთთან თანამშრომლობა საქართველოსთვის იქნება გაცილებით მომგებიანი, ვიდრე მაგალითად ევროპასთან, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ რამხელა პოტენციალის უდიდესი ქვეყანაა ჩინეთი. იგივე რუსეთთან ურთიერთობა, ეხა, როდესაც აგერ ბელორუსი მთელი თავისი ეკონომიკა დგას რუსეთთან ურთიერთობაზე, ხო შეიძლება ჩვენც ეს გავაკეთოთ? დღეს ამ თემებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, ვილაპარაკებთ ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. ბატონი დიტო შუბინიძე, პროფესორი, პუბლიცისტი, სამართლის ექსპერტი, ბატონი ალექსი ყობაიძე. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით თვითონ. არ ვიცი, აი, მინდა რომ დავიწყოთ ამ თემებზე საუბარი, ბატონო ლექსო. აი, ხედავთ, აგერ რეზოლუცია მიიღეს. აი ამ რეზოლუციიდან გამომდინარე შეიძლება მერე კიდე რომ საქართველოში ვინმეს დასცდეს ენა, რომ საქართველოში ანტიევროპული და ევროპის რაღაც საწინააღმდეგო ლოზუნგები ისმის? ჯერ აღნიშნული რეზოლუცია არ მიუღიათ, იმედი მაქვს, რომ ეს თვითონ რეზოლუცია თვითონ ამაზე ავდიოთ. მიუღიათ, არ მიუღიათ, ამას თავი დავანებოთ. პროექტი არსებობს ეს. ამ პროექტზე მაქვს მე საუბარი. კი ბატონო, და მიიღებენ, არ მიიღებენ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. კი ბატონო. აქედან გამომდინარე, ნუ ყოველას წარმოუდგენელია და სწორედაც ჩვენ მაგაზე ვსაუბრობთ, რომ უკვე აი ამაზრზენია ესეთი მსგავსი ტიპის ქმედებები, რაც ევროსაბჭო ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში აკეთებს. ყოველას წარმოუდგენელია, ყოველგვარ ზღვარს ცდება და ანუ ხალხის ნებას ეწინააღმდეგება. რატომ და აი ესეთი დაჟინებული მოთხოვნა რატომ აქვს მაგალითად, რომ გინდა თუ არა მიხეილ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდეს, გინდა თუ არა არჩევნები უნდა ჩატარდეს. ჩვენ ანუ ხალხს არ გვეკითხებით? ხალხის აზრი თქვენთვის მნიშვნელოვანი არ არის? როდესმე ხო შეგიძლია რომ გაიგოთ და აღიქვათ, რომ თუ რეალურად დემოკრატიას თამაშობ და დემოკრატიის რა იდეების გამტარებელი ხართ, რომ უმრავლესობა ესე არ ფიქრობს. თუ როგორც გინდათ, მე ეგრეთ წოდებულ მესამე ქვეყნებს ისე ექცევით? როგორც ჩვენ გვექცევით? ეგრე აღარ არის, აღარ არის, ადრე იყო. და დღესდღეობით აბსოლუტურად შეცვლილია თუნდაც თქვენს მიმართ განწყობები ჩვენს ქვეყანაში. და სწორედ იმიტომ არის შეცვლილი, რომ მსგავსი ტიპის ესე ვთქვათ მოქმედებებით ცდილობთ, რომ ჩვენი ღირსება შელახოთ, ქართველი კაცის ღირსება შელახოთ. და არ გვინდა რა თავი დაგვანებეთ რა, როგორ შეიძლება ლეგიტიმურობაზე ვისაუბროთ სალომე ზურაბიშვილის, ანუ უვადოდ გინდათ განაწესოთ ეს ქალბატონი? ანუ რა არის თქვენი მიზანი? რა არის და ერთადერთი მიზანი არის, რომ არეულობა იყოს და ქართველმა ქართველს ესროლოს და ამით თქვენ ტკბებით და ფულს შოულობთ. და ჩვენ ჭკუა ვისწავლეთ ქართველებმა და აღარ გვინდა ესეთ ქვეყანაში ცხოვრება. ხომ არ გავიწყდებათ რომ გავიზარდეთ როგორც ერი და შევდექით როგორც ერი. უკვე 10 წლეულებია ჩვენ ვარსებობს როგორც სახელმწიფო, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და ესეთები აღარ გაგივათ რა. არავინ არ წამოეგება და ვერავინ ვერ წამოეგება ეს უმრავლესობა და აი ეს გამყიდველი ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ამას რო ტაშ უკრავს, ხო? ყოველთვის აი ესე გაბანკროტებული იქნება პოლიტიკურად, როგორც დღეში დღეს არიან. რომ ვერ გაუგიათ, რომ არჩევნებში უნდა მიიღონ მონაწილეობა, ერთმანეთს ჭამენ, იქ 1000 სიბინძურეები გამოვიდა, ეხლა რომ თურმე ლელოს უნდა ეყიდა, ფული უნდა გადაეხადა ნაცნობ მოძრაობას, მოკლედ, ანუ აი ქაქში ხართ, პირდაპირ გეუბნებით რა, ქაქში ხართ. და სამწუხაროდ თქვენი ეს ქაქში მყოფობით საქართველოს აი ამ მდგომარეობაშია სამწუხაროდ რა. ტურისტი ვეღარ ჩამოსულა, იმიტომ რომ Google-ით რო დაგუგლავენ ხოლმე ტურისტები აქ რო გაყვირიხართ რაღაცა ფაკ რაშა და ასე შემდეგ, უკვე ანუ უსაფრთხო ქვეყანად აღარ არის ჩვენ ქვეყანა განხილული, იმიტომ რომ თქვენ აი ესე ყველანაირად ცდილობთ, რომ ქვეყანა დააზიანოთ და დააზარალოთ. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს ყოველივე დროებითია. დიახაც, რომ ძალიან კაი კურსი აქვს აღებული დღევანდელ ხელისუფლებას, დიახაც, რომ აი ეს ნეიტრალიტეტი და აი ეს ურთიერთობები, რაც თუნდაც რუსეთ-საქართველოს შორის ღრმავდება, ასევე ჩინეთსა და საქართველოს შორის ღრმავდება, ეს არის ჯანსაღი პროცესი. და ამას ქართველი ხალხი უნდა გაყვეს, უნდა გაიგოს რეალურად და აი რუსეთი დაიქცაო რო იძახიან, ერთი უნდა მართლაც და. წაიყვანო იქ ქართველი ადამიანი და ანახო რომ ვინ არის დაქცეული და ვინ არ არის დაქცეული და აი ეს სატელევიზიო პროპაგანდები რომ მიმდინარეობს, რომ დღეს თუ არა ხვალე ჩამოიშლება და ასე შემდეგ. ანალიზის უნარი უნდა შეგეძლოთ, ანალიზის. აი ევროკავშირი რაც გვიჩვება ხო ხვდებით? ყველანაირად ცდილობს რომ როგორმე დავყოს და გვაომოს. და რეალურად ევროკავშირში რო პრობლემებია, ისეთი პრობლემები ხო ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში არ არის. უამრავი გამოწვევაა იქ. რომ აი მაგალითად მე პირადად როდესაც მქონია თუნდაც პოლონელებთან ურთიერთობა, გერმანელებთან ურთიერთობა, ისინი უჩივიან იმას, რომ პოლონელი აღარ არსებობს და გერმანელი აღარ არსებობს. მაგალითად თურქეთში, ანუ უფრო სწორად გერმანიაში ხდება ანუ თურქების ის იმ დონემდე და არაბების იმ დონემდე მიგრაცია, რომ გერმანელი აღარ დადის. აი ეს რეალური პრობლემებია, როგორც ასევე პოლონეთში. ეს გინდათ მაინდა-მაინც რომ რა თქმა უნდა თქვენი სურვილი ეს არის, რომ მსგავსი ტიპის ქვეყანა გინდათ რომ მიიღოთ. მაგრამ ვერ მოესწრებით მაგაც. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იდგება მოწოდების სიმაღლეზე და ჩვენი ქვეყანა იქნება იქ, სადაც დღესდღეობით არის. და თქვენი მონები არასდროს არ ვიქნებით. აი ახლა ჩვენ გეთანხმებით ბატონო ლექსო და აი ახლა სად უნდოდათ საქართველო მიეყვანათ. აი გული მეწვება, მე უკრაინაში ნამყოფი ვარ ძალიან ბევრ ქალაქში სანამ ომი დაიწყებოდა. ესეთი ბეღელი, ესეთი წელში გამართული ქვეყანა გერმანიას უწევდა კონკურენციას, ისეთი მძლავრი ეკონომიკა ჰქონდა უკრაინას. და დღეს ეს უკრაინა საერთოდ აღარ არსებობს და ვერასდროს ფეხზე ვერ დადგება. ესე იგი, აი ხა განახებთ კადრებს, სად უნდოდათ საქართველო ყოფილიყო. აი ჩვენ რას ავცდით? ესე იგი, დედის თვალწინ ორი შვილი კომისარიატმა დაიჭირა და დედა ინსულტით გარდაიცვალა ადგილზე. ნახეთ აი ეს შემზარავი კადრები. აი ეს უნდოდათ მათ საქართველოშიც ესე მოეწყოთ, რომ ქართველი ბიჭები წასულიყვნენ საომრად რუსეთის წინააღმდეგ და თბილისის ქუჩებში აი თქვენ ამ სურათს ნახავდით ალბათ. Вот у нас в Смирефе у женщины забрали сына, она держится за автобус, а им все равно. Он сумки у нее бросили, смотри, что происходит. ТЦКшники он загрузили хлопцев, а мать это, наверное, или кто. И он, видите, что они творят. То есть наперед они не поехали, а назад он, видите, сдает. А полиция сидит в машине внутри там. А он отталкивал ее. Он ее прям отталкивал, да, он ее отталкивал, да. И 90% пенсия. Да. 40. Де вони? Без конца кричить світан. У нас друга армия, их миллион. Ну он, пожалуйста, мать сопровождает его. Понимаете, защищать их. Вот она наш центр за машиной пошла. А полицейский выскочил, руки начал отрывать. Ну, типа он, пожалуйста, смотрите, что делает. Вот полиция, что творит, вот, пожалуйста. Отрывает, ну, чтобы она от машины отошла. Гляньте, что творит. Смотрите, что делает. Вон, видите, что? Ну, смотрите, и все, и получается забрали. Женщина, он упала. Одна з вами вони обучені, Это Мерефа, центр. Ну, вот она в сознание, видно, потеряла. К ней люди. Они уехали, все. Они ее руки оторвал мент. Типа отойди, и все. აი ხა მე მინდა იმ სულგაყიდულ ოპოზიციას მივმართო და აი იმ ახალგაზრდებს რო დგანან და ხაი ჟივე უკრაინას რომ ყვირიან. აი თქვენ შეხედეთ აგერ როგორ მოკლეს ახალგაზრდა ქალბატონი. აი ეხლა ის ბავშვები, ვინც წაიყვანეს, იმათმა რა უნდა იმოს, ძალდატანებით წაყვანილი ახალგაზრდებით რო არის დაკომპლექტებული უკრაინის არმია, იმიტომ კარგავენ ახალგაზრდა ქალი, რომელიც ესე იგი სიცოცხლე დალია საკუთარი შვილების თან და ან იმ ბავშვებმა როგორ უნდა იომონ ეხლა, როდესაც დედა მოუკლა იმან იმ თავდაცვის სამინისტრომ. აი როგორ უნდა დაიჭიროს იარაღი ეხლა იმ ბიჭმა, როდესაც საკუთარი ესე იგი ნების საწინააღმდეგოდ წაიყვანეს და ნახა საკუთარი დედა როგორ ესე იგი უსულგულოდ დაეცა იქ იმაში, ქუჩაში. თქვენ აძირლებო, თქვენ რუსთაველზე რო უკრაინის დრო წადით და იომეთ, თუ თქვენი გონიათ რომ საქართველოს ბედი წყდება იქა. აგერ არ უნდა თვითონ უკრაინელებს არ უნდა წასვლათ იმ ომში, რო გამოდიხარ და რო ააჭრელეთ მთელი თბილისის ქუჩები უკრაინის დროშებით. ვინ მოგცა თქვენ ამის უფლება? და დამთავრდეს უნდა ეს უკრაინომანია საქართველოში კიდე რა. ეს გადადღაბნილი თბილისს რო უყურებთ ყველა დღე და ამ უკრაინის დროშებს ჩამოხიეთ ეს დროშები დროზე რა. შეიძლება აგერ ამდენი სასიკვდილო სცენებს უყურებთ და კიდე აქ საქართველოში ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტის მეორე კორპუსთან ფრიალებს უკრაინის დროშა. აი ეს სამუშია როგორ არის დღეს რექტორი კიდე მაინტერესებს. აი ეხლა ამ სცენებს არ უყურებთ თქვენ და თუ ასე შეგტკივათ ჯაბა სამუშია წავიდეს საბრძოლველად აი მიეცით იარაღი. საქართველოს დროშა ფრიალებდა 2008 წელს სადმე უკრაინაში? ფრიალებდა სადმე? 92-ში, როდესაც საქართველო ომში იყო, მაინტერესებს ფრიალებდა უკრაინაში საქართველოს დროშა? რატო უნდა იფრიალოს იმ დროშამ, რომელშიც ახლა თვითონ პუტინი იძახის მთელი უკრაინა მე მეკუთვნის. ხვალ ეს ხალხი მოგვდგება ჩვენ? და ეს უკრაინელები ჩვენ დაგვიწყებენ აქ მას რა ქვია განკითხვას, ვინ გეკითხებოდა თქვენ რო აქ ომობდით, როდესაც ჩვენ თვითონ ვიყავით აი ესეთ საშინელ დღეშიო. ესენი მოგვდგებიან ჩვენ. ჩვენ თვითონ, აი ნახეთ ეხლა, ეს ხო მასობრივად ხდება. ეს უკრაინელი ხალხი გმინავს ეხლა რა. ეს ხო ესეთი დაკომპლექტებული არმიით შეიძლება ქვეყანამ რაღაცა მოიგოს? მე არ ვიცი, აი ძალიან ცუდად გავხდი ეხლა ეს რომ ვნახე რა. როგორია რომ საკუთარი შვილების თანდასწრებით დედა კვდება. ესეთი არმია, ასეთი არმიით რა და ის ბავშვები ეხლა ის ორი ახალგაზრდა რომელიც არის, თან ორი რა უბედურებაა, ორის წაყვანა ერთდროულად რა. რაღაცა არსებობდა ადრე კანონი, რაღაცა დედას ერთ შვილს მაინც უტოვებდნენ, რომ რაღაცა რო ყოფილიყო, რაღაცა ერთი შვილი მაინც ხო დარჩენოდა. აი საოცარია ბატონო დიტო ამ ყველაფრის მოსმენა რა. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს დიდი პატივისცემით. ეს არის საშინელება, ეს არის ტრაგედია, რა თქმა უნდა, ეს არის უკრაინელი ხალხის ტრაგედია, ერის ტრაგედია არის ესა. ჩვენს თვალწინ, თვალსა და ხელშუა პატარავდება, შაგრენის ტყავივით პატარავდება ევროპის უზარმაზარი ქვეყანა. ახლა უკრაინა რა გინდა დაპატარავდეს, საქართველოზე დიდი მაინც დარჩება, მაგრამ თავისთავად ის ფაქტი, რომ აი ეს ხდება ქვეყანაში დღეს, ხო, ეს არის რა თქმა უნდა დიდი უბედურება, დიდი ტრაგედია და შეუძლებელია რომ ეს ადამიანი ამან არ შეგძრას რა და არ რო იტყვიან რაღაცნაირად აი არ დათრგუნოს და დაგრთქუნოს და მეც აი ამ მდგომარეობაში ვარ ეხლა სიმართლე გითხრათ აი ამ კადრების ნახვის შემდეგ. ეხლა მე მინდა მივმართო თქვენ ახსენეთ და აი ყველა იმ გარეწარს მივმართავ, ვინც ეხლა უკრაინის დროშებს აფრიალებს საქართველოში. რატო არ მიდიხართ და რატო არ იბრძვით უკრაინაში თქვენ გარეწრებო თქვენა? უკრაინაში რატო არ მიდიხართ საომრად? თქვენ გარეწრებო. თქვენ კლავიატურის ლომებო და თქვენ ნაძირალებო. უკრაინის დროშებს რო აფრიალებთ, წადით, წაბრძანდით ეხლა და იომეთ უკრაინაში. რატო არ მიდიხართ? გეშინიათ არა? ლაჩრებო თქვენა. რისი თავი გაქვთ ერთი? რისი თავი გაქვთ? თქვენ არ იყავით ბიჭო თხებივით რომ მორბოდით 2008 წელს? თქვენ არ იყავით 93 წელს საცოდავი გუჯარ ყურაშვილი რომ მიატოვეთ იქა ოჩამჩირის ფრონტზე და ჩააბარეთ ყველაფერი? თქვენ არ იყავით კოდორის ხეობა უბრძოლველად რომ დათმეთ და მთელი არსენალები და მთელი ეს ბენზინით სავსე ცისტერნები 30 ცისტერნა როგორც თორნიკე გერლიანმა ილაპარაკა იმ პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის სხდომაზე. თქვენ არ იყავით რომ კამაზები სავსე დატვირთული იარაღით, სულ ტაოტიანი, სულ ახალთახალი გაკრიალებული იარაღებით რომ დატოვეთ იქა? რისი მეომრები ხართ თქვენა? რისი მეომრები ხართ ეგა თქვენა? თქვენ თქვენი სამშობლო არ დაიცავით და უკრაინას დაიცავთ? უკრაინაში ვინ წავიდა, როგორც აღმოჩნდა, ვინ წავიდა უკრაინაში? უკრაინაში წავიდა ის ერთ-ერთი თქვენი ჯალათი, ჩაფარი, იქა. აი საცოდავი ის რომ მოკლა, რა ქვია, რომან შავათავას ჯალათები. აი იქ ცხონებული ჩემი უნივერსიტეტელი მეგობარი დაცო ცინდელიანი რომ მოკლეს და პაატა ქარდავა რომ მოკლეს. აი ეს ხალხი ხართ თქვენა. და რაზე ლაპარაკობთ საერთოდ? ამიტომ მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ სინდისნამუსი თუ გაქვთ, აიღეთ იარაღი და წადით და იომეთ უკრაინაში. აი ეგაა ჩემი სათქმელი რა. არა ეხლა ყველაზე უბედურება რა არის კიდე იცი? ესე იგი, უმოწყალოდ ხალხს ხო იმაშვებიან, ესე უსწორდებიან. აგერ განახებთ ეხლა კადრებს ეკლესიას სასულიერო პირებს რას უშვებიან. ამ მართლმადიდებლური ეკლესიის მღვდლებს მრევლს როგორ უსწორდებიან აი ეს ეგრეთ წოდებული ტიტუშკები აი ამ უკრაინის. სად არის ეხა ეს ევროკავშირი, ადამიანის უფლებებზე მომუშავე ადამიანები? სად არიან მაინტერესებს? აი ესე უმოწყალოდ რო უსწორდებიან ქრისტიანულ მრევლს და მაინტერესებს ეს დონალდ ტრამპი სად არის? კაცი რო ესე იგი ხსნომას, მთავრობის ხსნომაზე, ესე იგი ნაცარი რო წაისვე შუბზე და იმ ლოცვით რო იწყებდნენ. თუ ქრისტიანები ხართ ქვედალოცვილო, აი მას როგორ უშვებთ? როგორ უშვებთ ამ ყველაფერს? შეიძლება ასე უმოწყალოდ ეკლესიის სახურები დაარბიო, მრევლი დაარბიო და თან იძახდე რომ მე ვარ ქრისტიანი, მე ვარ ესე იგი დამცველი, გაუგონარია რა პირდაპირ რა. რა ვიცი, აი ისეთი მძაფრი კადრებია ეს ბატონო ნიკოლოზ, რომ ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ ესე რამ გაღწნა, რამ შებღალა ამხელა უკრაინა, რომ ყველანაირად აბსოლუტურად ყველანაირად, ანუ სახელმწიფოებრიობა ჩამოშლილი აქვთ რა. როგორ შეიძლება შენ, ანუ ხარაკირი გაიკეთო და შენივე სარწმუნოებას ებრძოლო, როგორ შეიძლება? და ვისაც ესე გაუკეთებია ყოველთვის, როგორ დაუმთავრებია თქვენ კარგად მოგეხსენებათ. როგორ შეიძლება შენ ჯარში ესე მიყავდეს ადამიანი და ამით კმაყოფილი იყო და აი ამ ჯარისკაცის დედას კლავდე, რაც ეხლა კადრებში ვიხიდლეთ. და მერე შენ ეს ჯარისკაცი როგორ უნდა დააჯილდოო, ღირსების ორდერი როგორ უნდა დაკიდო, აი რა ნამუსით უნდა დაკიდო დაუშვათ, რომ რაღაცა ისეთი საგმირო საქმე რო გააკეთოს. ხო წარმოუდგენელია ხალხო, რა მარაშში ცხოვრობს დღესდღეობით უკრაინა. დედებს უხოცავს თავიანთ უკრაინელებს. ჯარში მიყავთ, საზარბაზნე ხორცებად მიყავს. იმის გამო რომ აი ეს დაფინანსებული, აი ეს ამხელა ტრანშებით წამოსული თანხები როგორმე აითვისოს. და აღარ აინტერესებს. ხო ხედავთ რა დღეშია უკრაინა და დიახაც რომ ეს ბედი ჩვენ უნდა გქონოდა და ამით თანაზიარი უნდა ყოფილიყავით. და მადლობა ხელისუფლებას რომ აი ამ დღეში არა ვართ და ეს დასანახია და ეს სათქმელია, კიდევ ერთხელ ვიძახი. ამის დაუნახაობა უმადურობაა. აი ამ დღეში უნდა ყოფილიყავით დღესდღეობით. აი ეგეთ მიგვაქანებდნენ. და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი წამოეგო ამ ყოველივეს და ძალიან ბევრი ასობით ადამიანის გვამი, ქართველი ვაჟკაცების გვამი ვიხილეთ საქართველოში. ეს ხომ ფაქტია, ხო? ამიტომ დაანებეთ აი ამ ბინძურ პროპაგანდას თავი, რომელიცაც აყოლილები ხართ და რა ვიცი, 1000 საზიზღრობებს აკეთებთ. იმ დღეს უსუფაშვილი გამოვიდა ბატონო ნიკოლოზ, უსუფაშვილს მოусმინე რა და ეგ და მეტრეველი განიხილავდნენ იქ ხო რაღაც დიადური ისინი მიდის ხოლმე. მეტრეველი ვინ არის? იმაზე, რა ქვია, პალიტრაზე. მერაბ მეტრეველი რო არის. და ესე იგი, ნუ სხვათა შორის მერაბ მეტრეველი იძახდა რომ ნეიტრალიტეტი ყველაზე ის არისო ამ ეტაპზეო პოზიციაო და ისე ეჩხუბა უსუფაშვილი როგორო, მაშინო ჩვენ რო ეგ ვიფიქროთო, ხო? მაშინო არც ჯარი გვინდაო, არც არაფერიო და კითხვასო ამ რო არ ჯარი რო ყავს და აი ეს რესურსი რო გაქვს რა, ანუ რისი თავი გაქვს მითხარი? რისი თავი გაქვს? აი შენაირი ადამიანები რო არიან უსუფაშვილს მიმართავ, შენაირი ვიგინდა რა პოლიტიკოსები რო არიან ხელისუფლებაში და რომ იყვნენ ხელისუფლებაში, მაგიტომაც მოხდა ის რაც მოხდა. რომ ჩვენ დავკარგეთ ჩვენ ქვეყნის ტერიტორიის 20% კიდევ. 2008 წელს. და შენ რომ მოგვიწოდებ რომ თურმე ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ. ეს ადამიანი რომ მოგვიწოდებ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ და თავი შვილის რომ ეუნება რომ შენ ჯარშიც კი არ უნდა წახვიდეს. წარმოიდგინე, ესეთი პროპაგანდა ქონდათ რესპუბლიკელებს მოგეხსენებათ. და საქართველოდან ყველანაირად გადახვეწილიყავთ მათი შვილები. აი ესეთი პოლიტიკოსები რომ ყავს, რომლებიც მიგვაქვანებენ უფსკულისკენ, მაგიტომაც ვარ კარგ დღეში და ეხლა ეს ადამიანი დღესდღეობით ლელოს მეშვეობით ცდილობს რომ კვლავ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში იყოს და მისი აზრი თავს მოგვახვიოს. აი ეს არის საშინელება ხალხო. კიდევ ერთხელ განმეორდები. რაც დღეს უკრაინაში ხდება, სწორედაც რომ აი ძმანი მათნი როგორც უსუფაშვილები არიან საქართველოში, აი იქ როგორც უკრაინაში არიან მათი იდეოლოგიის მატარებლები, სწორედ მაგიტომ ხდება. ჯერ ადამიანს ტაცებენ ბავშვს, მერე კლავენ დედას და მერე ეს ბავშვი უნდათ რომ როგორც გმირი ისე გაასაღონ. ხო წარმოუდგენელია ეს ყოველივეა რა. ამიტომ უნდა გონს მოვიეგოთ. უნდა გონს მოვეგოთ, მივმართავ მაყურებელს, რომ არავითარ შემთხვევაში აი ამ ტელევიზიებმა როგორც ამდენი სიბინძურე რაც მოდის, არ უნდა ავყვეთ ამ სიბინძურეს. აი ამ პროპაგანდას, რომელსაც უამრავი თანხები იხარჯება და უამრავი ფული მიდის იმისთვის, რომ ჩვენ ტვინები გამოგვირეცხონ. კი ბატონო. აი ხა ყველაზე სასწაული რა არის, იცით, ეხა აგერ შევხედე ინფორმაციას, ვანახოთ მაყურებელს. ესე იგი, Deutsche Welle, თამარ კინძურაშვილი სიტყვის თავისუფლების ჯილდოთი დააჯილდოვა. ეხლა აი ქალი რომელიც ახშობს სიტყვის თავისუფლებას თავის აი ამ ვითომ თავისი იყოს, მართლა თავისი ვთქვი მეც Facebook-ზე. შეიძლება, როდესაც წართმეული გვაქვს უფლება, რომ გამოვხატოთ ჩვენი რაღაცა გარკვეული განწყობები. ტელევიზიას, რომელსაც წაართვეს სამჯერ ესე იგი თავისი Facebook გვერდი და ვერაფერს ვერ იტყვი რაღაცა დასავლეთის მიმართ კრიტიკულს, იმ წუთასვე ბლოკი გედე. ეს ქალი დაჯილდოებულია, ეს მედია ზონდერი, რომელმაც ჯერ კიდევ პასუხი არ აგო იმისათვის, რომ მთელი ტელევიზიის პირველი არხის ქონება გაანიავა. აი შესანიშნავი ფილმი გადაიღო ამის შესახებ ქალბატონმა ილია ტოკლიკიშვილმა, ჟურნალისტური მარტო აი ეს ფილმი არის ყველაფერ. მე ამ წულუკიანის კომისიას მივმართავ. რატო არ იბარებთ აი ამ ქალბატონს თამარ კინწურაშვილს? რატო არ იბარებთ? ეხლა ზოგჯერ უკვე ეს კომისია ემსგავსება იმას, რომ შეფასებები ისმის, ასე მგონია გადაცემა გადის, აი რაღაცა დღის შეჯამება, იმიტომ რომ ვიღაცა ესე ფიქრობს, ვიღაცა ისე ფიქრობს. ბიჭო, რაში მაინტერესებს ფიქრი? აგერ არის მტკიცებული, საბრალდებო დასკვნა დაწერა ილია ტოკლიკიშვილმა. მარტო აი ეს ფილმი რო გადასცე შესაბამის ორგანოებს, პროკურატურას, ეს არის საკმარისი ამ ქალს ბორკილები რო დაადონ და ვირის აბანოში უკრან თავი. ეხლა Deutsche Welle რაში მაინტერესებს Deutsche Welle რო აჯილდოებს? ეს ჩემთვის რამე არის რაღაცა აღმატებული, რაღაცა რო მე უნდა დავიჯერო ეს ყველაფერი? სასწაულია, აი ეს არის, მერე აი რითაც დავიწყეთ, რეზოლუცია მიიღო იმან ევროპარლამენტმა, რომ სააკაშვილი გამოუშვითო,. ესაო ზურაბიშვილი დააბრუნეთო, აგერ დოიჩე ველე ჯილდოს გადასცემთ, მეგის ქარდავა ადექით და გამოაცხადეთ იმათ, რა ქვია, მე მშვიდობის რაღაცა ორდენი გადაეცით. და ისა რა ქვია, ბოკერია და ისა ბაჩუ ახალაია კიდე იმაში, რა ქვია, რაღაცა დიდი ორდენი გადასცეს ამერიკის მთავრობამ. ბაჩუ ახალაიამ რო პოსტი გამოაქვეყნა, არ ნახეთ ეგა? აიო ეს მშვიდობა ადამიანის უფლებები ირღვევაო საქართველოშიო და მეო ძალიან შეღონებული ვარო და ძალიან შეწუხებული ვარო ბაჩუ ახალაია და ეს აღარ უნდა მოხდესო ეგეთი რაღაცაო, ეს თქვენ რა შვებითო, თქვენ როგორ ბედავთ თქვენ ამასო, რომ ადამიანები შეწუხებულები არიან, ბაჩუ ახალაია ეს წერს ამას და ნუ ესე იგი მოკლედ გეუბნებით რომ მე მეგონა რომ ეს ბაჩუ ახალაია კი არა, ნეტარი ავგუსტინე თუ აღდგა მე ვიფიქრე და ესე იგი აქვეყნებს რაღაცა, აი ეს არის ზუსტად რომ ის ვაშლის ნამცხვენების როლის გულისთვის რომ გაასამართლეთ ეგა და აი იმ უბედურებებისთვის არ გაასამართლეთ პატივცემულო გენერალურ პროკურატურამ და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებო. აი რისთვისაც ესენი იყვნენ მართლა აი სატანები სააკაშვილის ასპიტები რო იყვნენ ესენი და 1%-იც კი არ დამდგარა იმის თანაზომადი, თანასწორადი სასჯელი, რაც მათ ჰქონდათ ჩადენილი, აი იმიტომ არიან ესენი და იმიტომ არის, რომ Deutsche Welle, გერმანული ტალღა აჯილდოებს აი ამ თამარ კინწურაშვილს, რომელიც რა თქმა უნდა ნინო ზაუტაშვილის მსგავსად არის ყიზილბაში, იმიტომ რომ მასაც თავი წითელი აქვს და ყიზილბაში კიდევ ერთხელ გიმეორებთ არის წითელთავიანს ნიშნავს ძვირფასო მეგობრებო. არა მარტო თამარ კინწურაშვილი. მე ველოდებოდი, რომ თეა წულუკიანის კომისია, პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია დაკითხავდა გია ჭანტურიას, ტელევიზიის ყოფილ შეფს, საზოგადოებრივი მაუწყებლის თუ საზოგადოების დამაწყევრის ყოფილ ხელმძღვანელს. მილიონები აქვს წაღებული სააკაშვილის დროს და ეს ფული მათ უნდა დააბრუნონ. ეს ფული მათ უნდა დღეს ეხლა ათასნაირი ხმები დადის ბატონო ნიკოლოზ და ბატონო ლექსო იმის შესახებ, რომ ესა თუ ის პიროვნება ხელისუფლების უმაღლესი ჩინოსანი ყოფილი არის შინა პატიმრობაში. სახლს შემორტყმული აქვს ალყა, ვერ გამოდიან გარეთ და ზოგს 100 მილიონი აქვს შეწერილი და ზოგს 300 მილიონი აქვს შეწერილი, უნდა დააბრუნონ მოპარული ფულები. ვერ გამოდიან გარეთ. არ ვიცი ახლა ეს მართალია, ტყუილია, მართლა ვერ გამოდიან, გამოდიან ჩუმ-ჩუმად გამოდიან და ისე უკან ბრუნდებიან თუ როგორ არის და რანაირად არის, 100 მილიონი უნდა დააბრუნონ, 10 მილიონი თუ მილიონნახევარი, მაგრამ ეს ხმები თბილისი პატარა ქალაქია, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ეს შავ-შავი ხალხი კი შემოგვეძალა ამ ბოლო ხანებში, ესე იგი ყიზილბაშები, არაბები, ინდუსები, რა ვიცი, თუ ვინმეს ხმალი მოუქნევია ჩვენს წინააღმდეგ, ბოლოს ყველა აღდგა და ისევ შეიყარა ერთად. ხო, მაგრამ მაინც თბილისი პატარა ქალაქად რჩება და ყველა ყველას იცნობს ჯერ კიდევ ქართველები, ჯერ კიდევ ჩვენ ვართ აქ, ჩვენ მიგვყავს რო იტყვიან ზეიმი და ჩვენ ვაწყობთ ზეიმს, თუ ამას ზეიმი ქვია და ჩვენ გვესმის ეს ხმები და ბოლოს გაგვარკვიეთ, რომ ეს მართლა ასეა თუ არ არის ასე. და მერე მეორე. კი, მაგრამ აი ეს ხალხი ესე რომ მოდიან და იმ ერთ ქართულ ფილმში რო არის, რა ქვია, არაჩვეულებრივი კაცში და გამოდიან. და რისთვის აძლევთ ამას, ესე იგი რისთვის ეძლევათ ამათ ეს ისა რა ქვია, Deutsche Welle-ის ჯილდოები და ასე შემდეგ და ეს შემდეგ. ეს რატომ ხდება, იცით ძვირფასო მეგობრებო? ეს ხალხი არ არის საკმარისად კომპრომეტირებული საზოგადოებაში. დღევანდელმა საქართველოს ხელისუფლებამ და სახელისუფლებო ტელევიზიებმა ვერ უზრუნველყვეს საზოგადოების ინფორმირებულობა აი ამ პიროვნებების, როგორიც არის კინწურაშვილი, როგორიც არის გია ჭანტურია და სხვა სააკაშვილის, ესე იგი, მოკლედ სექტის წარმომადგენლები, თუ რა დანაშაულებები აქვთ აქ მათ ჩადენილი, თუ რა კორუფციაში არიან ისინი, იყვნენ ისინი გარეულები. აი ეს არ მოხდა სამწუხაროდ და ამის ბრალია ეს ყველაფერი. აი ეგ არის. ერთი რამეა კიდე, რომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ აი ხელისუფლების მიმართ გამოთქვამთ რაღაც გარკვეულ კრიტიკულ მოსაზრებებს, იქიდან გამოდის, რომ ჩვენ ბოლო უნდა ერთხელ და სამუდამოდ ეს ნაცმოძრაობა დავმარხოთ. არ შეიძლება მიცვალებულის დიდხანს გაჩერება მაღლა, იმიტომ რომ ეს უკვე რაღაცა სექტანტის ემსგავსება რა. ეს ცოცხალ მკვდარი ძალა გამოცლი ნაცმოძრაობა როდემდე შეიძლება იყოს პოლიტიკურ ველზე. თვითონ ემიჯნებიან სააკაშვილის სურათს ხედავთ სადმე, ხო ვერ ხედავთ. არ უნდათ ესა და ჩვენ გინდა თუ არა ვაცოცხლებთ, ესე იგი ადამიანი რო კვდება გაუკეთებენ რაღაცა ესე იგი მას წამლებს, რომ ლაპარაკობთ ამ ნაცმობაზე, ნაცმოძრაობა ამ დროს უკვე გაღიზიანებას იწვევს ეს ყველაფერი საზოგადოებაში. თან ამას ხელს უწყობს დასავლეთიც. დასავლეთი ეხა რა დროს სააკაშვილი არის ეხა ევროპარლამენტი რო გვეუბნება რომ სააკაშვილი რა დრო ამათ გონიათ კიდე რომ სააკაშვილი თუ გამოვა ციხიდან სააკაშვილი აიყოლიებს ხალხს და ეხლა რაღაცა რევოლუცია მოხდება ქვეყანაში. თუ სააკაშვილს რამე ავტორიტეტი აქვს კაცო აგერ არის ციხეში. ერთი ორი კაცი მაინც ხო უნდა გამოვიდეს პროტესტი გამოთქვა. არავის არ უნდა ეს. ყველა მიხვდა რაზეა საუბარი. მაგრამ ეს ადამიანები, რომლებიც სექტას განეკუთვნებიან, ესენი რა თქმა უნდა ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, მაგ ნაცხროვაზე და მათ თანასხლეტებზე საუბარი, რომ აი ესე სულელებივით ირბინონ ქუჩებში და ესეთი რაღაც შეძახილებები გაგვაგონონ ჩვენ. ჩემი აზრით ეს ის შემთხვევაა, როდესაც სამოქალაქო საზოგადოება პირველად და ასე ელფად. ანუ თქვენ რას იტყვით? მე ვარ ქართველი, შესადამე მე ვარ ევროპელი. გაუმარჯოს საქართველოს ევროპულ მომავალს! თავისუფლება გვენატრება. ეგ არის ჩვენი მთავარი მოტივი. რას გულისხმობ თაგვ, ანუ რა ევროპას. უპრეცედენტო ერთიანობის დრო დადგა და აი წავიზრათ სხვა, იმიტომ რომ დაგვეწია ჩვენი უპრეცედენტო ერთიანობა. ეს გაიგეს თუ არა მათ, ვისაც უნდა გაეგოთ, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ? რავი, კოსტო. მგონი გაიგეს, რავი, იმ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაიგეს იმ. და ანუ არ ესმით და ნუ იმედია გაიგეს. იცით რაშია საქმე? აი რა ახალგაზრდობა მოგვდის, აი აქნევენ დროშებს და იმას ვერ იტყვიან საერთოდ რა მოთხოვნები აქვთ. აი გული უბრალოდ წ-, ჩვენ კი არ ვიცინი ვართ ეხლა ამ ახალგაზრდებზე. გული მწყდება რომ ესეთი უვიცი უწიგნური თაობის ნაწილი უკვე შეიქმნა. და მე ბოლო-ბოლო მაინტერესებს, როდის დაიწყება ამ განათლების სამინისტროში რეფორმები. აი როგორც ეს არის რაღაცა გაუგონარი, რომ ამდენი მიგრანტები შემოვიდნენ და კაციშვილი პასუხს არ გვაძლევს, რომ რატო შემოვიდნენ, ისევე როდის დაიწყება წმენდა განათლების სისტემის. აგერ უსულგულოდ ისე კლავენ ტყვიის გარეშე ჩვენ ახალგაზრდებს და ჩვენ ამას უყურებთ ისე რომ ვითომაც არაფერი, განათლების სისტემა კვლავაც ამ ნაცხროვის ხელშია, მასწავლებლები, სკოლის დირექტორები ნაცხროვის წარმომადგენლები არიან, უნივერსიტეტები. ეხლა ილიას უნივერსიტეტი დგას, იცვლება ხელისუფლებები, კაციშვილი ვერ ეხება. ასე მგონია, ეს არის რაღაცა წარმომადგენლობა დასავლეთის რა. ვის იცვლება, პარტიები იცვლება, ხელისუფლებები იცვლება, ილია უნივერსიტეტს ვერავინ ვერ ეხება. გაგიგიათ ხალხო ამდენი რამე? ეს ბოროტი მარცვალი, რომელიც ჩაგდებული იქნა განათლების სისტემაში და შეიქმნა ეს, რო იტყვიან, ქართველი უღმერთუების და უსამშობლოების აღმზრდელი, ეს დაწესებულება, ეს მოქმედებს, ის არის გიგა ზედანია იყო მაგის რექტორი, ერთხანობა მახსოვს და ეს ზედანიამ რომ მიიღო ის ზადანია, იმის შემდეგ აი ეს უნივერსიტეტია, ეს ილია ერდოღანის ცნობილი. ესე იგი ილია ჭავჭავაძის იდეებს, ილია ჭავჭავაძეს და იმას, რასაც ილია ჭავჭავაძე ქადაგებდა და მასზე რაზეც დგას საქართველო, ჩვენი იდენტობა, ჩვენი ეროვნულობა, ჩვენი აი ნაციონალური სხეული, ებრძვიან ილია ჭავჭავაძის სახელით. აი მეტი მარაზმი რაღა უნდა მოხდეს. ესე იგი ავადსახსენებელმა კახა ლომაიამ, სააკაშვილის განათლების მინისტრმა, როდესაც დაიწყეს მათ განათლების ეგრეთ წოდებული რეფორმა, სინამდვილეში ქართული განათლების დანგრევა და უნივერსიტეტებიდან გამოყარეს პროფესურა, განათლების რეფორმას დაარქვა პროექტი ილია ჭავჭავაძე. წარმოგიდგენიათ თქვენ, ესე იგი ილია ჭავჭავაძის სახელით იბრძოლეს რათა უნივერსიტეტებში, უმაღლეს სასწავლებლებში დაემკვიდრებინათ უწიგნურობა, სიბნელე და გაუნათლებლობა და შედეგი სახეზეა, რომ ესე იგი ფაქტობრივად განათლების სისტემა არის მკვდარი, პარალიზებულია საქართველოში. ეხლა ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ შეიძლება ერთმანეთს გული გაუკეთოთ და ყველაფერი რაღაცა არ ვთქვათ და ან ვერ ვთქვათ და რაღაცა ანგარიში გავუწიოთ რაღაცეებს, მაგრამ მე წარმოვადგენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ბატონო, ეხლა გადაცემაში მონაწილეობ და მაქვს ჟურნალისტური გამოცდილებაც და მთელი ჩემი ცხოვრება, რაც თავი მახსოვს, 96-97 წლიდან აქტიურ ჟურნალისტურ საქმიანობას ვეწევი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აკადემიურ სფეროსაც წარმოვადგენ, ხო და მე ძალიან კარგად ვიცი რა ხდება საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში. ძალიან კარგად ვიცი. აქედან გამომდინარე, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ დარგი საჭიროებს აუცილებელ რეფორმას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვართ დაღუპულები. ისევე როგორც ეხლა დღეს უკვე ფაქტობრივად თქვენ ვეჯახებით კლდეს ვეჯახებით იმ თვალსაზრისით, რომ უცხოური მიგრანტებით გაივსო მთელი თბილისი და დანარჩენი საქართველო, ასევე უწიგნური თაობით არის გავსებული ჩვენი დედაქალაქის ქუჩები და კაბინეტებიც, მათ შორის სამთავრობო კაბინეტებიც. უწიგნურებით არის სავსე. გაუნათლებელი ადამიანებით არის სავსე. განათლებულ ადამიანებს ეს ამბავი არ დაემართებოდათ, რაც ჩვენ დაგვემართა, რომ 900 000-მდე უცხოელი მიგრანტია დღეს საქართველოში, რომელთაგან დაახლოებით 400 000-ს მუდმივი ბინადრობის უფლება აქვს. სააკაშვილმა, მარგველაშვილმა და სალომე ზურაბიშვილმა, როცა საქართველოს პრეზიდენტის უმაღლეს პოსტს იკავებდნენ, დაახლოებით 86 000 უცხოელ მოქალაქეს მიანიჭეს საქართველოს მოქალაქეობის სტატუსი. მილიარდები და ასეული მილიონებია ამაში აღებული. მოგეხსენებათ, თქვენ პრეზიდენტს აქვს ექსკლუზიური უფლება ამის გაკეთებისა. განათლებული, წიგნიერი და სამშობლოზე მოყვარული, სამშობლოს მოყვარული, სამშობლოზე მოფიქრალი ადამიანი ამას არ გააკეთებდა. მაგრამ მე მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის, ვიცი რომ ტელევიზიაში ვართ და ვიცი რომ მანდამაინც ეს ლექსიკა არ შეეფერება აი ამ სივრცეს, მაგრამ პირდაპირ ვამბობ, ესენი არიან სამშობლოს მოღალატეები და ესენი არიან ფულზე გაგიჟებული ღორები, რომლებმაც მიიღეს ეს გადაწყვეტილებები, დამღუპველი გადაწყვეტილებები. აი ახლა მე გეტყვით აგერ. და ცოდვის ტრიალია საქართველოში. მე რა მიკვირს, იცი, აი ყველაზე კარგი ილუსტრაცია არის ადამიანების აი ეს პრობლემა, რა რუსეთი, რა პაკისტანი, რა ევროპა, რა ტრამპი, უკან მოგრჩება ყველაფერი ამ ქვეყანაში თუ ქართველი არ იქნა. დაჯდებიან ამ სტუდიაში ეგრეთ წოდებული ექსპერტები, ყველაფერს მიმოიხილავენ. ერთი სიტყვა თუ დაცდენიათ ამ პრობლემაზე. პირიქით გამოდის ზოგიერთი არაკაცი, ზოგიერთი ნაძირალა და ლაპარაკობს, რომ თურმე სასწავლებლად ჩამოსულან ეს ხალხი. აი გეკითხებით, შეიძლება ესეთი სისულელე თქვა, კაცი თბილისის ქუჩებში იმ დღეს კაცო ეკლესიაში წახვალ, ეკლესიაშიც დადიან იქ, იმიტომ რომ იქ ეკლესიას უყურებენ როგორც მუზეუმს. მაღაზიაში შეხვალ, აი სადაც გინდა შეხვიდე თბილისში, ყველგან იგრძნობა ეს ხალხი. მალე ჩვენ აღარ ვიქნებით ალბათ. და აი ეგ რეკლამები გადის, აგერ უძრავი ქონების შეძენასთან დაკავშირებით არაბული კომპანიები აკეთებენ რეκλამას, შეიძინე თბილისში ბინებიო. عائلتك بتبليسي مجمع ديغوم فيو قريب من المدارس والحضانات. تواصل واحجز بيتك هلا. تبليسي من أجمل المدن وعاصمة جورجيا، منطقة ديدي جومي منطقة سكنية هادئة محيطة بالطبيعة الخلابة. مشروع ديجومي فيو شقق فندقية بأسعار تنافسية، موقع متميز بكافة الخدمات، 16 طابق، أعلى نسبة من الأمان والحماية، أفضل الخامات، أعلى مستوى للأجسام. مع برايم معك خطوة بخطوة نبني حلمك. წარმოგიდგენიათ, აგერ ერთ-ერთი კომპანია აკეთებს რეკლამას, როგორ ესე იგი შეიძინონ უძრავი ქონება, ესე იგი მათ თბილისში. აგერ ლისზე ნახეთ რამდენი ხალხი არის შეკრებილი და ნახე რა ამბები ტრიალებს. ლისის ტბასთან ამოსული ვარ 1:20 წუთია. ესე ლოცვა მიდის მაგათი. აფრიკული წარმოშობის ხალხიცაა და არაბებიც. ვიღაცებმა დააღონ პირი და უყურონ ამ ყველაფერს მერე და შეხედონ. აგერ კრიკეტის ჩემპიონატი ტარდება, ქართველი ბავშვები იმაში ვერ შედიან მოედანზე, ნახეთ აგერ თამაშობენ აფრიკელები, არაბები, ირანელები. ქართველი ბავშვების ადგილი უკვე აღარ არის ამ ქვეყანაში და გავიხსენოთ პატრიარქი რას იძახდა აი ამ ქართული მიწების გასხვისებაზე და აი ძალიან ცუდია რომ პატრიარქი მხნეთ არ არის, თორე დღეს ის იქადაგებდა სამებაში იმაზე, რომ რაც რეალურად პრობლემა არის ქვეყანაში. თქვენ ვიცდი იმ ფაქტს, რომ ქართული მიწები იყიდებოდა და ამას ყიდულობდნენ უცხოელები, რაღაც სულ მცირე ფასში. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არის ისეთი ფასეულობა, რომლის გაყიდვა არ შეიძლება. არავის არ აქვს, არც მეფეს, არც პრეზიდენტს, არც პატრიარქს, არავის არ აქვს უფლება გაყიდოს ქართული მიწა, ქართული საბადოები, ქართული მდინარეები, წყაროები. მეტი რა უნდა თქვას პატრიარქმა? მე ერთხელ გავაკეთე განცხადება და კიდე მინდა გავაკეთო განცხადება ჩვენი საპატრიარქოს მიმართ და განსაკუთრებით პატრიარქის მოსაყდრის მეუფე შიოს მიმართ. თქვენ პატრიარქის მოსაყდრე ხო ბრძანდებით? მე ეკლესიის მრევლი ვარ და არ მინდა რომ ეკლესიაში რო შევალ მარტო დავრჩე იქ და ქართველი კაცი აღარ იყოს. თქვენ ვერ ხედავთ რამხელა პრობლემის წინაშე. ეს პოლიტიკური საკითხი არ არის და აი ხა ვიღაცა გამოვა და პარტიას ნურევ და რა მუზეუმებად გადაიქცევა ეს ეკლესიები, აღარ იქნება ქართველი. პატრიარქი არ გადაიქცევა ბატონო ნიკოლოზ. მეჩეთებად გადაიქცევა. კი ბატონო, ეგ ყველაზე მეჩეთებად გადაიქცევა. მე მინდა მიგვმართოთ თქვენ. პატრიარქის სიტყვები თქვენთვის არაფერს არ ნიშნავს? ერთხელ გამოსულ ხართ გიქადაგიათ ამის შესახებ? მე აი ეს ადამიანი რამდენი ხანია არის მოსაყდრე პატრიარქი. მე ერთხელ არ მომისვენია მეუფე შიოსგან, აი გულში ჩამწდომი ქადაგება, რომელიც დამრჩევა. მე ზეპირად ვიცი ლამი ყველა პატრიარქის ქადაგება, ზეპირად. იმიტომ რომ თქვენ გინახიათ სამებაში მისული ტელევიზია, რომელიც ელოდება მეუფე შიოს ქადაგებას გარდა საპატრიარქოს ტელევიზიისა. იმიტომ რომ იციან რომ არაფერს ისეც არ იტყვის ეს ადამიანი. არაფერს არ იტყვის და რატო უნდა მივიდეს ტელევიზია იქა? გეკითხებით საპატრიარქოს ამ საპატრიარქოს მივმართავ, ვერ ხედავთ ამ ხალხს თქვენ საპატრიარქოსთან ქუჩებში ვერ ხედავ, რაღაცა ხო უნდა ამოიღოთ ხმა და თქვათ ეს ყველაფერი რაც არის. საქართველოში როცა აღარც პარტიები აღარ არსებობენ, აღარც პოლიტიკოსები, არავის, თქვენ ხართ ერთადერთი ინსტიტუტი, რომელსაც აქვს საკმაოდ მაღალი ავტორიტეტი. ვერ გავიგეს საქართველო რო დაემხობა და დაღარ იარსებებს, მერე ამოიღებთ ხმას? რატო არ იღებთ ამაზე ხმას? რატო არ ქადაგებს თითოეული სასულიერო პირი იმის შესახებ, რომ რატო არ ისმის მოწოდება ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების მიმართ, რომ ყველაზე მარტივია 20 კაცი დააკავეს, 15 კაცი, რა აზრი აქვს ამას კაცო, მილიონი შემოვა მაინც. ყველაზე მარტივი საშუალება უვიზო მიმოსვლა იყოს იმ ქვეყნებთან, რომლებიც მოდიან. ეხლა ვინმე ადგება წავა ამერიკაში? ამერიკა ხო არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი? ამერიკა არ გვიშვებს, იმიტომ რომ ესე იგი თვლის რომ არ უნდა შევიდეთ ჩვენ. ვერ გავიგეთ თუ ამერიკა არ გვიშვებს, თუ არ გვიშვებს სხვა ქვეყნები, რატო უნდა გვქონდეს ჩვენ ასეთი უვიზო მიმოსვლა? გააუქმეთ ეს უვიზო მიმოსვლა ამ ქვეყნებთან. თქვენ ვერ გრძნობთ ამ საფრხეს? სხვა აღარ იარსებებს ქართული 10-15 შვილი ეყოლებათ. ეგერ ეხლა ჩემი მეგობრები არიან კაცო საფრანგეთში, გერმანიაში. რისი მოტოციკლეტზე კურიერად მუშაობა და რა ბოდიში მშენებლობაზე. ქუჩაში ვერ გავლენ. ქუჩაში არავის არ აქვს უმრავლეს შემთხვევაში შრომის უფლება. დღეს დაჯდა ესე გამოიძახებ კურიერს, მოვა ვიღაცა ბოდიში პაკისტანელი, გამოიძახებ ტაქსს, მოვა ვიღაცა ირანელი. თქვენ ეს პრობლემა არ გაწუხებთ? ეგვიპტელმა ტაქსისტმა წამიყვანა. კაი, გადმოვალ ბატონო. ისამართლე. კი ბატონო. ხო და თქვენ ეს არ გაწუხებთ? ყველა ის რაღაცა თუ საქართველოში იყო, აი მაგალითად ამ სოდომისტების წინააღმდეგ როდესაც იყო გამოჭრები, ამას რომ საპატრიარქოს მხარდაჭერა არ ქონოდა, ხალხი არ გამოვიდოდა, იმდენად მიძინებულია. იგივე 5 ივლისი როდესაც იყო იქ სასულიერო პირები იყო, იგივე როდესაც იყო აი ამ LGBT თემთან დაკავშირებით, LGBT თემზე ისა არ არის საშიში ეს თემა კაცო? ვერ გავიგე, როდესაც გამოხატავდით პოზიციას, რომ არ უნდა ჩატარდეს სოდომის მარშრუტი და ძალიანაც კარგი რომ ვაკეთებდით ამას. ეხლა ამაზე არ უნდა თქვათ, რომ გააუქმეთ ეს უვიზო მიმოსვლა. რა გახდა მეუფეშიო, გამოდი და თქვით ამის შესახებ. თქვენ არა ხართ ქრისტიანი მართლმადიდებელი კაცო? ეხლა ვიღაცა გამოხტება ნიკოლოზ მჟავანაძე ეკლესიას, რა შუაშია კაცო, გამოდით და თქვით, დააფიქსირეთ ეს პოზიცია. იმიტომ რომ ზოგს გონია რომ ესე უნდა იყოს საჭირო ალბათ. აგერ პატრიარქის სიტყვა მოგასმენინეთ. თქვენ ვერ გავიგე, საპატრიარქოდან არ ჩანს ეს ყველაფერი. თუ ჩაბურული ჯიპებიდან არა ჩანს ეს ყველაფერი. მე ერთადერთ ინსტიტუცია საპატრიარქოს შეუძლია ხელისუფლებას მოსთხოვოს, თორე ვინ უნდა მოთხოვოს, პარტიები გვყავს, ტელევიზიიდან ვერ გამოაგდებს ზიანი იქა სტუდიაში და გონიათ ზოგიერთ პარტიას, რომ ტელევიზიის გარდა პარტიული საქმიანობა სხვა არაფერი არ არის. საქართველოში მკვდარია პოლიტიკური ცხოვრება, არც პარტია არსებობს საქართველოში რომელიმე. ერთადერთი ვისაც შეუძლია ამ საკითხისთან დაკავშირებით, რომ დაარტყას ჯიღი და მოსთხოვოს ხელისუფლებას დროზე გააკეთეთო, ეს არის საპატრიარქო. დღეს რო პატრიარქი იყო ჟანზე, ყველა ქადაგება იქნებოდა მისი დაწყებული, რომ შეწყვიტეთ ისა უვიზო მიმოსვლა. ესე იგი გამოვლენ 15 კაცი დააკავეს, 20 კაცი გაუშვეს. რა მნიშვნელობა აქვს? 1000 შემოდის. აბსოლუტურად არავითარი მნიშვნელობა, სანამ ეს არ იქნება. ხო და არა, ვერ გავიგე. მე იცით რა არის, ვისაც შეუძლია ამ საკითხის დაძვრა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საპატრიარქო. კი ბატონო, საქართველოს არ აყავს პარტიები, საქართველოს არ აყავს არც ექსპერტები, საქართველოს არ აყავს არავინ აღარ აყავს, ვინც ამ საკითხ ხელისუფლებას ვერ ვაგებინებთ. ერთი კაცი ვინმე გამოსულა ხელისუფლებიდან, უთქვია რატო არის ესა და თუ კი არის ეს პრობლემა, რატო არ აწესებთ უვიზო მივა? პაკისტანი და საქართველო როდის იყო მეგობრები, მაინტერესებს კაცო. აი ეს გოგო რა მეგობრება გაკავშირებთ ჩვენ პაკისტანთან, რა საქმე გვაქვს ჩვენ პაკისტანთან, ვერ გავიგე. ან ის 6 მილიარდი რო თქვენ შავ ზღვაზე, ისაო, შავი ზღვის, რისთვის კეთდება ეს 6 მილიარდი, რომ ესენი ჩაასახლონ? რა თქმა უნდა, მაგისთვის რა თმიდა ეგეთი ინვესტიცია, ან ეს კორპუსი რატო უნდა, რა ძულს უკვე კორპუსს რო ვხედავ. ყველა კორპუსის უკანი დგას ეს პაკისტანი და ირანი. ეხლა ხო მაინც ხვდებით ქართველებო, ეს კორპუსები რისთვის შენდება? ეს კორპუსები შენდება იმისთვის, რომ არაბები, ირანელები, პაკისტანელები, ავღანელები და ჩინელები შევიდნენ და იცხოვრონ. იქ თქვენი ადგილი არ არის ქართველებო. სააკაშვილმა გახსოვთ, როდის დაიწყო სინგაპურზე ლაპარაკი. სინგაპური რით არის საინტერესო და რით არის ნიშანდობლივი? სინგაპური არის აზიის ის ქვეყანა, ეკონომიკურად საკმაოდ ძალიან მაღალი ცხოვრების დონით და ძალიან მძლავრი ეკონომიკით, თუ შეიძლება ასე ითქვას. სადაც ადგილობრივი ავტოქტონი მოსახლეობა მხოლოდ 10-12%-ია. დანარჩენი არის ყველა ჩასული. სააკაშვილმა დაიწყო საქართველოს სინგაპურიზაცია. მან ვერ შეძლო ამ გეგმის მაპატიეთ, ამ ჩანაფიქრის ბოლომდე მიყვანა და აი ამ ხელისუფლების დროს ხორციელდება ეს მიზანი და მივიდა უკვე ბოლომდე. ხო ხედავთ არა? ხო ხედავთ რა ხდება თბილისში? არაბული სოფლები შენდება საქართველოში. უბანი და კუთხი აღარ არის დარჩენილი. ყველგან ეს ხალხი დადის. და მე კიდევ ერთხელ გეუბნებით. თქვი ამას წინათ ეთერში და კიდევ ერთხელ გეუბნებით. 5 წელი უნდა იმისთვის, რომ ყველაფერი მოხდეს ისე, რაც ხდება შვედეთში. და შვედეთში რაც ხდება, აგერ არის ბატონო, ისა სოციალური ქსელები, აგერ არის ინტერნეტი და ნახეთ. მე აღარ გავაგრძელებ სიტყვას. აი ეს მოხდება. ერთი წამი. აი ეს იქნება. ეხლა რა არის, იცით, მე იმიტომ საუბრობ საპატრიარქოსთან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განვმარტავ. სხვას არ შეუძლია ამ პრობლემის გადაჭრა საქართველოში. ჩვენ რაც შეგვიძლია ვაკეთებთ, ჩემი ფუნქცია არის, რომ შემოუძახო ქვეყანას, ვილაპარაკო, მე არც პარტია გამაჩნია, არც რაიმე ბერკეტი სხვა. რა გავაკეთო მითხარით ეხლა მე სხვა? ეს პოლიტიკური პარტიები არის პრასტიტუტკები, გამოდიან ტელევიზიით, ლაპარაკობენ, სხვა მეტი ფუნქცია მათ არ აქვს. შენ თუ პარტია ხარ და შენ თუ ხელისუფლებაში მოსვლა გინდა, შენ ცოტა ქმედითი ნაბიჯები არ უნდა გაატარო, მითხარი? არ უნდა გამოხვიდე, მოთხოვო რაღაცა, თუ საჭიროა შეკრება გააკეთო, თუ საჭიროა რაღაცა გარკვეულწილად ომახიანად თქვა. მე ხა დავით აღმაშენებელს რო ელაპარაკა, თამარს რო ელაპარაკა და საქმე მე არ გაეკეთებინა, საქმე ლაპარაკის ნაცვლადო იმ კომუნისტებს რო ქონდა ტყუილა, ცუდი დისკი არ იყო ეს ლოზუნგი. გამოდის ეს პოლიტიკოსები ლაქლაქ გამაღიზიანებლები და ეს იცი რატო ვაჭრობენ ამით იქ ხელისუფლებასთან, ვაჭრობენ. აი ვიღაცა გამოდის პოლიტიკური პარტია და ლაპარაკობს, ევაჭრება ხელისუფლებას, გესმით, იმაზე, რომ აი მე თუ ეხლა შენ რაღაცა შემიშვე პარლამენტში, მაშინ ამ თემაზე აღარ ვილაპარაკებ. გავიგეთ ეხლა რასაც ვლაპარაკობთ, აღარ უნდა ამდენი ლაპარაკი, რაღაცა თუ არ შეგიძლიათ, თქვენ თუ არ შეგიძლიათ ლაპარაკის გარდა სხვა რამის გაკეთება, მაშინ გააუქმეთ თქვენი პარტიები. მე იმდენი გეგმები მაქვს და ის, მაგრამ ბოდიში და რაც შემიძლია ვაკეთებ, მე არც ბოდიში პარტია მაქვს და არც არაფერი მაქვს, რომ სხვა რაღაცა კიდე დამატებითი ღონისძიებები გავატარო. მაგრამ და არც მაქვს პრეტენზია, რომ პარლამენტში მოვიდარ. პარლამენტში რო გინდა ბიძიკო მოსვლა რაღაცა ხო უნდა გააკეთო ლაქლაქის გარდა, ხო? ყველას მიმართავ. ამიტომ მოგმართავ თქვენ საპატრიარქოს, რომ ერთადერთი ინსტიტუცია, ვისაც შეუძლია ამ საკითხის გადაჭრა, ეს ახარ თქვენ. და ეს თუ ასე არ გადაიჭრება, თქვენ თუ არ გამოხვალ და არ იტყვით, საქართველოში ეკლესიები გადაიქცევა მეჩეთებად, როგორც თურქეთში გადაიქცა. რისთვის აშენებთ იმ ეკლესიებს, მაინტერესებს, რისთვის? მეჩეთებად რო გადაიქცეს? ესე მე არ ვიცი, აი თბილისში სადაც ფეხს დადგამ ყველგან თვალებში აი ეს უცხოტომელები მოხვდება. არსად ასეთი რამე არ ხდება, კაცო. მართლა უნდა ჩამოკიდო ის ხალხი იმ იმებზე, რა ქვია, აი ამ წეებზე რა. ყველა დეველოპერული კომპანიის უკან დგას არაბული, ჩინური და სპარსული, ირანული ფული. ეს კორპუსები არ შენდება ქართველებისთვის, შენდება უცხოელებისთვის. შენდება არაბებისთვის, შენდება ირანელებისთვის, შენდება თურქებისთვის. საქართველომ დაკარგა აჭარა, ბათუმი აღარ არის ქართული ქალაქი და ჩვენ ვკარგავთ დანარჩენ საქართველოს. აი ეს არის უბედურება ტრიალებს საქართველოში. უბედურება ტრიალებს. და აი ამ ბიზნესებს და ამ ფულებს უკავშირდება ის უბედურება, რაც მოხდა ახლა ამ რიჟვაძესთან დაკავშირებით და ამოვიდა ყელში ბოლოს და ბოლოს რა. აი ამ ფულს უკავშირდება ეს ყველაფერი. დიახ, ამას უკავშირდება. დიახ, ამ უკანონო მშენებლობებს უკავშირდება. დიახ, უცხოეთიდან შემოსეულ მიგრანტებს უკავშირდება. მათთვის აი ამ კორპუსების მშენებლობას უკავშირდება. ასეული მილიონებია, მილიარდებია შეჭმული, წაღებული და ჩადებული. გაყიდეს საქართველო. გაყიდეს ღორებმა საქართველო რა. და ქუდზე კაცი საქართველოს გადასარჩენად. არა, მე მაინტერესებს, აი ეხა იმ ბოდიში და აი რით ვერ დაინახეთ, რომ საქართველოში ბოდიში არის პოლიტიკური ელიტა, ეგრეთ წოდებული მეძავეები. აი გამოდიან, პოზირობენ აი ეს ექსპერტები, ეს პოლიტიკოსები, კეკლუცობენ, აი ქალი რო ბოდიში სექსუალური აქტის წინ რაღაცა რო ცდილობს რომ თავი მოაწონოს თავის კლიენტს, კეკლუცობენ, რაღაცა ერთხელ ხო შეიძლება ბიჭო ამაზე დააყენოთ საკითხი. კაცი რო იმას იტყვის რომ ესენი სასწავლებლად არიან, ენა ხო უნდა ამოაძრო, ენა ხო უნდა ამოაძრო. დავით აღმაშენებელი სარებზე აცვამდა ესეთ ხალხს. აი ვინც იმას ამბობს რომ ეს ხალხი არისო იმას ჩამოსული სასწავლებლად, სარებზე უნდა დაკიდო ეს ხალხი. გამარჯობა არ უნდა უთხრა ესეთ ადამიანს. ჩააფურთხო უნდა მაგას რა. რა სასწავლებლად არიან შემოსული? არა, სასწავლებლად. რა სასწავლებლად ეს რეკლამები მე არ მქონდა ნანახი, ტვინში სისხლი კინაღამ ჩამექცა. ეგ არის სასწავლებლად ჩამოსული კაცო? ის არაბული კომპანია, დეველოპერული კომპანია აშენებს ისა, რა ქვია, ათასნაირი სახელები ქვია, ქართული სახელები ქვია ყველას და აკეთებენ მტრების საქმეს. მტრების საქმეს. არც ერთი ქართულ საქმეს თქვენ არ აკეთებთ. თქვენ ახართ გაყიდული ღორები, სამშობლოს მოღალატეები და თქვენ პასუხს აგებთ, დაისჯებით სათითაოდ რა. გეუბნებით, დადგება თქვენი განკითხვის. არა, ამათ გონიათ ქართველი ხალხს გადაყვა. აი წმინდა მარტინის ღამე დადგება თქვენთვის რა. არა, ბახტრიონი ამათმა იციან, მე მგონი ბახტრიონი შეიძლება ნამცხვარი გონია. მთელი საქართველო გამოვა გარეთ რა. აი ეს ის თემა, ნაძირალება ეს ის თემა, მე ღმერთმა დაიფაროს. ეს რო ყრიან ქუჩაში ღამე, საბურთალოზე რო გაივლი, აი ვინმეს ოჯახის წევრი ან რაღაცა ცუდად რომ მოექცნენ, ეს შეიძლება გადაიზარდოთ ხელისუფლების დემონტაჟი. ეს რო რაღაცა მოხდეს ვიღაცის შვილი, ვიღაცის რაღაც უწესოდ მოექცნენ. საქართველო არც საფრანგეთი და გერმანია რომ ჩვენ მოვითმინოთ აქ ვიღაცებმა თავზე რომ დაგვაჯდნენ. ეგ გამორიცხულია რა. არა, აღარ მაინტერესებს არც ნაცები, აღარც ქოცები, აღარავინ აღარ მაინტერესებს. დამთავრდები ყველა რა. გამოგიტანენ კარებები იმიდან, რა ქვია რა. თქვენ დახურავთ რაღაცას, სხვაგან გაიხსნება ეს სათქმელი. ვერ იმას იზამთ ამას რა. რა მინდა, აი რა ვერ გავიგე, აი ბატონო, რატო არ აკეთებენ უვიზო მიმოსვლას? რატო არ აწესებენ ამ ქვეყნებთან უვიზო მიმოსვლას, როცა ამერიკას აქვს უვიზო მიმოსვლა იმ ქვეყნებთან, სადაც საფრთხეა. ვითომ ამერიკაზე დიდი არის ტერიტორიულად საქართველო, ა? ნუ ეხა გასაგებია ეს ყოველივე, თუმცა ამოვიდა ყელში ბოლოს და ბოლოს. ძალიან ცუდია, ეხლა ხანს გამოქვეყნდა სტატისტიკა სხვათა შორის. სტატისტიკა 2025 წლის მაისის თვეში, მოკლედ სულ 3350-მდე ბინა გაიყიდა, მათ შორის 77% იყიდა ქართველმა, საქართველოს მოქალაქემ, ხოლო 14% იყიდა ისრაელის მოქალაქემ. ხოლო დანარჩენი და სხვა ქვეყნები, არა, 2% იყიდა რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებმა და დანარჩენი და სხვა. თუ აი ამ სტატისტიკით, ესე ვთქვათ, შევაფასებთ, ეხა ისეთი არაფერი არ ხდება, რომ რაიმე ფორმით, ანუ გადაშენება ან რაღაცა გვიწერია, თუმცა ბატონო ლექსო, ნუ მე სტატისტიკას ეხა რა სტატისტიკას ველაპარაკობ? ერთი წამი ბატონო ლექსო, იცით ეხა თქვენ მე სხვაზე ვლაპარაკობ კაცო აქ იმაზე რომ ბოდიში რას ვლაპარაკობ ქუჩაში რომ დავდივარ და ამ ხალხს რო ხვდები რა, ამაზე მეტი კაი სტატისტიკა რა გინდა კაცო? ეხა რა ის სტატისტიკა ჯერ ეგ ერთი აი იმას არ დებს მონაცემებს, რამდენი ქართველი ცხოვრობს აქ და რამდენი უცხოელი. თქვენ მომისმინეთ ეხა რა ვერ გავიგე, ზოგიერთი რო ლაპარაკობს საქართველოში ეკონომიკური მდგომარეობა არისო, მაშინ ეს ხალხი რატო არის მშიერი ქუჩაში, რატო არის ამდენი ხალხი? არა, რა სტატისტიკა ქუჩაში სადაც გინდა გაერე როდისმე ყოფილა რომ ამდენი მიგრანტი ყოფილიყოს? ბინები ეხა როგორ შეიძლება საქართველოში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვის აქვს იმის საშუალება ამდენი ბინა იყიდოს, კაცო? მაგათია კაცო. ესე იგი ჩვენ ეხლა გამოდის რომ თქვენ რასაც ეხლა ციფრებს ლაპარაკობთ, ესე ჩვენ ესე კარგად ყოფილა საქმე? ანუ რა არის, იცით, კარგად ყოფილა არა, აბა ამდენი მიგრანტია კაცო რა, ეხლა ვერ გავიგე რა. არა, მიგრანტი რო არის ხო, მერე რო არის რა, მერე. მიგრანტი რო არის, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო არ ზრუნავს იმისთვის, რომ ზრუნავს და უვიზო მიმოსვლა არ შეიძლება. ერთი წამი სახელმწიფო თუ ზრუნავს უვიზო მიმოსვლას, რატო არ აწესებს? უვიზო მიმოსვლა პირიქით დაწესებულია, ანუ თქვენ ეძახით სავიზო მიმოსვლას რატო არ აწესებს? გასაგებია, მაგრამ ხო, სავიზო მიმოსვლას რატო არ აწესებს? ანუ აქ ხო ესე ერთობლიობაში ვერ განიხილავთ, მაგალითად ვერ განიხილავთ, რატო ვერ გადაწყვეტ იმას, რომ პაკისტანთან იყოს სავიზო, მაგალითად უვიზო მიმოსვლა არ იყოს პაკისტანთან, არ იყოს უვიზო მიმოსვლა ირანთან, არ იყოს სხვადასხვა ქვეყნებთან, არ იყოს ესეთი, რატო არ შეიძლება მაგი რო გააკეთო? როგორ არ შეიძლება ეგრე ყველაფერი? ხო და აბა ეხლა ყველაფერი ეხლა შენ რო არ დაგრჩება ამ ქვეყანაზე საქართველოში ქართველი, აბა მე ვერ გავიგე, მერე უნდა მიიღო. შენ რო მოქალაქეობას მიცემ 150,000 დოლარათო შეიძლება ბინადრობის უფლება მიღება თუ კი რაღაცას იყიდიო. ბინადრობა თუ მიიღო ადამიანმა ერთი ცალი ვერაფერს ვეღარ მერე უკვე მოქალაქე ხდება, იცი თქვენ? მერე მოქალაქეს გააგდებ? ვერ გააგდებ. მოქალაქე ესე არ ხდება მოქალაქე. როგორ არ ხდება კაცო რა, რამდენი მოქალაქეობა ჩვენისთანა პატარა ერისათვის, იცი თქვენ რომ 20,000 კაციც უკვე საფრთხე არის რომ მოქალაქეობას მიიღებს უცხოეთის? რა გონია თქვენ საქართველო 100 მილიონი არის კაცო? ეხლა მომისმინეთ, თქვენ ლაპარაკობთ იმის შესახებ, ესე იგი ჩვენ გვეუბნებით თქვენ რომ აქ საქართველოში ესე იგი ეს რახან 67, მე არ ვიცი ეგ გასაკურვებია კიდე 77% არის თუ არა მაგდენი საქართველოს მოქალაქე ყიდულობს და იცით თუ არა რომ საქართველოს მოქალაქე რო ყიდულობს იმის უკან რო უცხოელია თქვენ? ანუ არა რო ამბობთ, თქვენ თუ იმას იძახით რომ ეხლა ზოგი მიგრანტია ქართველი და ქართველი რო მიგრანტი კი არ არის, მომისმინეთ ერთი წამი, არის ხრელები, საქართველოს მოქალაქე ყიდულობს, მაგრამ იმის უკან დგას უცხოელი. შეიძლება მაგას ვერ შეიძლება კი არა, ესეა კაცო, ვერ გავიგე. ქუჩაში რო გავდივარ ბატონო ლექსო, ქართველს ვერ ხედავ, რებს ველაპარაკებით კაცო რა. ქუჩაში რო დავდივარ ქართველს ვერ ხედავ მე. და მეუბნები თქვენ რომ ისა რაღაცა ეხლა სტატისტიკით 77% ფაქტია რომ ხელისუფლება მუშაობს ამ კუთხით, ეს არის რას მუშაობს? გააკეთოს ის სავიზო რეჟიმი შემოიღოს, როგორც ამერიკამ შემოიღო. აი წახვალთ თქვენ ამერიკაში, ეხლა ხო ვერ წახვალთ, არ შეგიშვებენ. მაგალითად, ეხლა ხანს მიიღეს კანონი, ეს კანონი სწორედაც რა კანონი მიიღეს? შრომის კოდექსში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით, სადაც უცხოელს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ანუ როდესაც ანუ საქართველოს მოქალაქეს დასაქმება მართებს, ამ შემთხვევაში პრიორიტეტი ენიჭება საქართველოს კი ბატონო, ეს კანონი მიიღეს კი. მერე ამიტომ ანუ ეს კიდე ერთ-ერთი პრიორიტეტია. ასე კი დავამთავრებ, ნახეთ, კიდე მიიღეს ესეთი კანონი, რომ ადრე თუ იყო მაგალითად ეგ არაფერს არ ნიშნავს ეგ კანონები. ნუ ეხა არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ გამოიძახე აგერ გლოვოს კურიერებად მუშაობენ და იმაში რა ქვია ეს უცხოელები ტაქსისტებად მუშაობენ. სხვა საქართველოში რა სამუშაოა? სადმე ქარხანას თქვენ ხედავთ და საწარმოს? ახლა გლოვოს კურიერი ნუ შევაფასებთ. არა, გლოვოს კურიერი, აბა მეტი არაფერი არ არის აქა და აბა სხვა არ არის, აქ ქარხანა და საწარმო აქ არ არის. აბა რითი შევაფასო, მითხარი? რაც ხელშესახებია, იმით უნდა შეაფასო. აბა მეტი საქართველოში არაფერი არ მუშაობს. შემდეგ აბა მოიცა ერთი წამით გეკითხებით ბატონო ლექსო, ხო აბა დასაქმებული ადამიანები. ერთი წამით, თქვენ მაგას იძახით, რომ უმრავლესობა უცხო ქვეყნის მოქალაქეა. უმრავლესობა არ არის, მაგრამ იქნება ესე თუ გაგრძელდა, უყურებთ მშენებლობაზე, აგერ კადრები ხო განახეთ კაცო? ხო განახეთ. მშენებლობაზე მუშაობენ უცხოელები. გლოვოს კურიერად მუშაობენ ისინი. ტაქსისტებად მუშაობენ ისინი. მეტი რა დარჩა, ერთი მაინტერესებს. ეხლა იქ ბოდიში და გამგებლად და დეპუტატად ჯერ არ არიან, გასაგებია. რა არის ეს, არ არის საგანგაშო? ეს არ არის საგანგაშო, როდესაც მშენებლობაზე ქართველი აღარ მუშაობს, იმაზე გლოვოს კურიერად ქართველი არ მუშაობს და იმაზე, რა ქვია, ტაქსისტად ქართველი არ მუშაობს. აბა ქარხნები აქ არ გუგულებს, რომ ქარხნებში მუშაობს ვინმე. დაკარგულია კაცო, ერთი მაინტერესებს და აჭარა არის დაკარგული. ესეთი პათოსი მე ჩემთვის მივიღებე რომ არა კაცო 77% საქსარმა, არა მე მელანდება რო გავდივარ ქუჩაში მელანდება რა. ანუ არავის არ ელანდება, არიან, ვერ გავიგე რა, ადექი და სავიზო რეჟიმი და იმასქენი სავიზო რეჟიმი დაუწესე ამ ქვეყნებს და მორჩება ეს პრობლემა, ხო? რატო არ უწესებ? იცი რატო არ უწესებ? იმიტომ რომ ის ბინები გაყიდო შენ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, მაგაში ლოგიკაა. ხო და მერე რატო გინდა ბინები გაყიდო და ინვესტიცია შემოიტანონ, ეხა ეგ არის თავი და თავი, ხო, რომ ეკონომიკურად გაიყიდოს, მერე დოვლათი და სარგებელი ნახოთ ჩვენმა ქვეყანამ თორე სხვა მიზანი რა აქვს? ეს არის სარგებელი, რომ ესე ბინა რო გაიყიდება საქართველოსაც სარგებელი იქნება. ბინა რო გაიყიდებაზე არა, ზოგადად. აბა რა დოვლათი შეიქნება ერთი მითხარით ხვალდაზე 10 შვილს რო გაგიჩენ, იცი რა ეკონომიკურად რო საზღვრავ მე პატრიარქის ქადაგება რომ მოგისმინეთ, ეს მარტო იმას კი არ ეხება მიწას, იმასაც ეხება ბინას. იმ ბინაში რო შევა ის კაცი და მოქალაქე რო გახდება, ხვალ 10 შვილი რო ეყოლება და ზეგ რო აღარ გექნება საქართველო, იცი თქვენ? ესე იგი კუტრის მუშა ჩამოიყვანეს ერთ-ერთ რეგიონში და ერთი ნახევარი მილიონი არიან უკვე. ჩადით აგერ ჯავახეთში, ჩადით სხვადასხვა იმეებში, რაიონებში, ქართულს ვერ გაიგონებთ კაცო. ესე იგი, აქ რა ხდება, იცი? ბატონო ლექსო და ბატონო ნიკა. აქ რა ხდება, იცი? გასაგებია, რომ ეს დეველოპერულ კომპანიებს აქვთ იმ ინტერესი, რომ გაყიდონ ეს ბინები, გავიგე. ეს დოვლათია, ეს სიკეთეა, კი ბატონო, ფული შემოდის სახელმწიფოში, მაგრამ ერთი წუთი, ორი კაცი ჯიბე. ერთი წუთი. მაგრამ აი ეს სიკეთე, ეს მატერიალური სიკეთე გადაწონის იმ საფრთხეს, რაც ამას მოსდევს თან. ეს ხალხი რომ მოდის, აი ესე იგი მთელი ურდუა დაძრული საქართველოსკენ და შემოდის და შემოდის. აი ეს სიკეთე, ეს მატერიალური სიკეთე და აქეთ არის საფრთხე. მოდის ზვავი, ზვარამი მოდის, რომელმაც უნდა გადაგქელოს. აი ეს გადაწონის ამას ვერ გადაწონის, რა თქმა უნდა. ამას უნდა ერზე მოფიქრალი კაცი, ერის კაცი. ერის მოჭირნახულე კაცი და ვერ ვხედავ ამ კაცს ძმაო საქართველოში მომკალი რა. ვერ ვხედავ, ხედავ აი ამ დეველოპერულ კომპანიებს, მათ ხელმძღვანელებს, რომელთა უკანაც დგას არაბული ფული, ერთი არაბი არის კაცი საქართველოში, რომელსაც აქვს 70 კომპანია გახსნილი და 2400 ბინა იყიდა ერთმა არაბმა ბიზნესმენმა. არა, ჯერ ერთი ეგ არა. სახელი და გვარი არ მახსოვს. თქვენ. ცნობილია. ვინ დოვლათი, ვინა ეხა არქის ხელმძღვანელმა რომ ფული იშოვოს, საქართველო უნდა გაიყიდო. სად მიდის ეს დოვლათი გეკითხებით? სად მიდის ეს დოვლათი? აი რო ვიძახით დოვლათი, დოვლათი იცი რა არის, რომელიც აისახება თითოეულ მოქალაქეზე. ის რო აშენდა, მშენებელი უცხოელი ყავს არაბი, კომპანია არაბული ყავს, ისა რა ქვია, ფული მიდის იმაში, რა ქვია, კიდე იმაში უცხოეთში. ღუპავენ რა დოვლათზე არის საუბარი? ჩადით იქა სადაც გინდა ნებისმიერ ქვეყანაში ასე ვინ მისცემს უფლებას? კორპუსები ასე არსად არ შენდება. დოვლათი მასე კაცო ეხლა იმ კახაბექაური რო არის 33%-იანი წილი ქონია იმაში, რა ქვია, ღმერთმა მისცეს კაცო, კი არ ვედავები მე, ორი ნაბიჯი რო არის 25 ბინა და სადღაც 60 მილიონი ლარი ქონია წლიური ბრუნვა და შემოსავალი და დოვლათია ის, მაგრამ იმ 60 მილიონს ჩვენ კი არ გვაძლევს ვინმე. ჩვენ კი არ გვაძლევს, ეს მის ჯიბეში მიდის ეს დოვლათი რა. მე ვფიქრობ ერთ რამეს რა. ამაზე მოდუნება იცი რა არის, ამაზე მოდუნება არის დანაშაული, რომ აი ეხლა ხვალ და ზეგ ვიდი რომ მოქალაქეები გახდებიან, მერე კი ვეღარ გაყრი. სანამ ჯერ კიდევ შანსია მანამდე უნდა. ჩვენ ვიძახდით რომ აფხაზეთი და ცხინვალი დავიბრუნოთ, იქნება. თბილისს ვერ დაიბრუნებთ, მალე თბილისს. კაცო, თბილისს ვერ დაებრუნებ კი არა, გავრეკენ აქედან, გეუბნები. მე არ მგონია თქვენ ეხა მე გერმანიაში და იმაში თქვენთვის განგაში ზარი არ არის? გერმანიაში ამ მიგრანტები რომ გადაბუგავენ და გადმობუგავენ ამ იმას რა ქვია საფრანგეთს და იმას. ეხლა წყნარად არიან ეგენი გაჩერებული. ეხლა ჯერ ახალი შემოსულები არიან. აგერ ნახე რაც მოხდება. გათავხედებიან, თავზე დაგვაჯდებიან და მერე ვთქვათ რომ სტატისტიკით 77% იდის ბინასო. არ არის ეს ეგრე რა. ეგ არის უდიდესი სამყარო. ქუჩაში ის რუსი თუ ჩამოდის, რუსი ჯგუფ-ჯგუფად არ შემოდის და არ ყიდულობს. შემოდის, ყიდის რაღაცა და ეკონომიკური, ესენი ჯგუფ-ჯგუფად ყიდულობენ, მთელ კორპუსს იღებენ და ეს მიკრორაიონი და რაღაცა სხვანაირ და თან მუსლიმები არიან კიდე იმათთან ჩვენთან შეუთავსებლობა ექნებათ მაგათ კიდე. ეხლა მე არც ერთ წმენას ბოდიში არ შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ არის რაღაცა კიდე განმსაზღვრელი ამ ქვეყნისთვის რა. მე აი არ მქონდა ნანახი, აი ღმერთს გეფიცები, შვილებს გეფიცები რა. ესე იგი, მე არ მქონდა ეს არაბული კომპანიების სარეკლამო ისინი, რა ქვია რა, კამპანიები. ესე იგი, გასაგებია, მე ვამბობდი ახლა ამას ჩემი ლოგიკით და ჩემი დაკვირვებით. ქართველებო, ხვდებით რისთვის შენდება ეს კორპუსები? ეხლა მაინც ხო ხვდებით, არა? ეს ჩვენთვის კი არ შენდება. ეს შენდება მათთვის. გასაგებია. დიდი მადლობა, ძალიან ისეთი ამაზე ქვეყნის ბოდიში და ხელისუფლების მომხრეც რო იყო, თუ ამაზე ხმას არ იღებ, შენ ხარ ქვეყნის მოღალატე. ჩვენ არ ვართ არც ამ ხელისუფლების მტრები და არც ამ ხელისუფლების რაღაცა ის არა ქვია ჩასაფრებული პოზიციიდან. მაგრამ ამ საკითხზე ვინც ბოდიში ასე არ სვამს საკითხს, მე ვთვლი რომ ეს არის საქართველოს დაუძინებელი მტერი. და კიდევ ერთხელ რითაც დავიწყე დავამთავრებ. მინდა რომ საპატრიარქოს მივმართო. ხო ხედავთ რომ ქვეყანა გვეცლება. ერთადერთი თქვენ ხართ ვისაც შეგიძლიათ რომ დასვათ ეს საკითხი და მოგისმინოთ. სხვას არ შეუძლია, ამიტომ ამოიღეთ ხმა. ამოიღეთ ხმა, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ ეს ეკლესიები გადაიქცევა მეჩეთებად. კი ბატონო, ეგრე იქნება ზუსტად. ნიტო ჩუბინიძე, ალექსანდრე კობაიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები, დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე ერთმანეთს ხვალ კარგად ბრძანდებოდეთ.